ზღვისპირეთი არ არის საქართველოში ერთადერთი დასასვენებელი ლოკაციები. Რა ღირს თბილისთან ახლოს აგარაკის დაქირავება და რომელი ადგილებია ყველაზე მოთხოვნადი? აი ეს კითხვა აქ და ახლა ალბათ ყველაზე აქტუალურია და Forbes კვირამ ამ კითხვებზე პასუხებიც მიიღო. Საქმიანი ადამიანები ზაფხულის დადგომასთან ერთად მის გატარებას თბილისთან ახლოს აგარაკებზე ირჩევენ მათი დაქირავებით. მოთხოვნა ყოველწლიურად მზარდია, მოთხოვნა არის და ფასიც ყოველთვის შესაბამისი აქვს. Წელს თბილისის შემოგარენში დასვენება გასულ წელზე ძვირად ფასობს და ეს ნინი ლონგურაშვილმა გაარკვია. სწორედ მისი სიუჟეტიდან გავიგებთ თვიურად აგარაკის დაქირავება ჩვენს შემოსავლებში რამდენი უჯდება. ჩვენი სურვილები ყოველწლიურად ძვირდება, გამომდინარე იქიდან, რომ თუ გვინდა რომ 2021 წლის ზაფხული აგარაკზე გავატაროთ და ვიქირაოთ სახლი ერთი თვით დაახლოებით $2500 მაინც გვჭირდება. არ არის რთული გამოსათვლელი დღევანდელი კურსით რომ გადავითვალოთ $2500, 3-14-ზე რომ გადავამრავლოთ დაახლოებით 7000 ლარზე მეტია. აი ეს სწორედ ის თანხარი, რაც ერთი თვით გვჭირდება თბილისის შემოგარენში დასასვენებლად. თბილისის შემოგარენში აგარაკების დაქირავებაზე მოთხოვნა მაღალია. პანდემიური წლის გათვალისწინებით თბილისთან ახლოს დასვენება ამ ზაფხულსაც აქტუალურია. აქტუალობას არ კარგავს ფასიც. წლევანდელი ზაფხული კიდევ უფრო ძვირი ჯდება, ვიდრე ეს გასულ წელს იყო. კოჯორში ერთი თვით აგარაკის დაქირავება საშუალოდ 6000 ლარზე მეტი გვიჭდება. ოქროყანას, შინდისის, წავკისის და თხინვალას ფასებით საშუალოდ 6000 ლარზე მეტი ღირს. შედარებით დაბალი ფასი აქვს დაბახმელას. აქ საშუალოდ 5000 ლარია საჭირო. და ამ ჩამონათვალში ყველაზე ძვირად წყნეთი ფასობს. თბილისის თავზე ასვლა და დასვენება 7000 ლარზე მეტი გვიჭდება. ჩვენ მიერ მომზადებულ გრაფიკაში ერთ-ერთი ადგილი მაქვს შეგნებულად გამოტოვებული და ეს არის კიკეთი. კიკეთი გამოტოვე, იმიტომ რომ ამ ზაფხულს აქ დასვენება ერთ-ერთი ყველაზე ძვირია, გამომდინარე იქიდან, რომ თუ გვინდა კიკეთში სახლი და აგარაკი ვიქირავთ ერთი თვით 10000 ლარი საშუალოდ მაინც გვჭირდება. My Home-ჯიზე კიდევ ერთხელ გადავამოწმეთ კიკეთის ფასები და დიახ, აქ დასვენება იაფისი ამოვნება ნამდვილად არ არის. მეტიც აქ შეგხვდებათ სახლები, რომელთა ქირავნობის ღირებულებაც 15000 ლარსაც კი წუდება. სად დავისვენებთ ამ ფასად? ბევრგან, ძალიან ბევრგან. მსოფლიოს ბევრი წერტილია, სადაც ამ ფასად ცოტა ნაკლებადაც ან შედარებით ძვირადაც შეგიძლიათ იქირაოთ სახლი და დაისვენოთ. ძიება თქვენთვის მოგვინდია. ჩვენ აკაურობაზე გიყვებით. My Home-ისა და My Travel-ის ბიზნეს მიმართულების ლიდერი გვეუბნება, რომ გასულ წელთან შედარებით ფასები არა მარტო თვიურ გაქირავებაზე, არამედ დღიურ ქირავნობაზეც გაზრდილია. ერთი დღით აგარაკის დაქირავების ფასი თბილისის შემოგარენში ასე გამოიყურება. თბილისის შემოგარენში წელს გასულ წელთან შედარებით საბოლოო ჯამში 17% არის გაზრდილი ფასები, ეს ეხება დღიური გაქირავების უძრავ ქონებას სახლებს და აგარაკების კუთხით და ასევე გაზრდილია ფასები გასულ მიმდინარე წლის გასულ თვესთან მიმართებაშიც. ანუ თუ კი მაისში მაგალითად იყო რაღაც 200-300 ლარის ფარგლებში, ეხლა უკვე საშუალო 17%-ით მეტი არის ფასი. თუმცა რა თქმა უნდა, აქაც არის სხვაობა კონკრეტულად შემოგარენის მიმართულებებს შორის, მაგალითად შინდისში და კოჯორში შედარებით მცირებულია ფასი, დაახლოებით 2-3%-ით ნაკლებია, თუმცა არის მაგალითად წნეთი, აგარაკების მიმართულება, კიკეთის მიმართულება, სადაც პირიქით უფრო მეტად არის გაზრდილი ფასები. წინა წელთან შედარებით ფასების ტენდენცია გაძვირების გერმიდის. ცხადია, ფასები დამოკიდებულია სახლის კეთილმოწყობაზე, რა ტიპის სახლია, აქვს თუ არა მას აუზი. ფას ძირითადად ეს ფაქტორები განსაზღვრავს. ტრადიციულად წნეთი, კოჯორი და კიკეთი წელსაც ყველაზე მოთხოვნადია.